ირაკლი ღარიბაშვილი უმცირესობის მოთხოვნას დაეთანხმა შინაგან საქმეთა მინისტრი პარლამენტში მივა. განცხადება ამის შესახებ ღარიბაშვილმა დღეს მთავრობის სხდომის შემდეგ გააკეთა. მინისტრი მზად არის საკანონმდებლო ორგანოში დასმულ კითხვებს უპასუხოს, თუმცა წინასწარ გაწერილი გრაფიკის გამო ეს ამკვირაში ვერ მოხერხდება. ვინაიდან გაწერილი იყო წინასწარ ჩემი გრაფიკი შეხვედრების განრიგი, მე ვერ მოვახერხე ფიზიკურად ჩასვლა პარლამენტში, მაგრამ მე არასდროს არ მითქონს, რომ მე არ მივა პარლამენტში. მე პარლამენტს პატივს ვცემ და რა თქმა უნდა მივა.